თქვენი აზრით, უნდა კონდეს თუ არა უნივერსიტეტს საერთო საცხოვრებელი? ჩემი აზრით, უნდა კონდეს უნივერსიტეტს საცხოვრებელი ბავშვებს, სტუდენტებს, კორპუსი, რადგან ჩემი აზრით ძნელია, დადიან ბევრი ბავშვები სოფლიდან და უჭირთ, ზოგს არ აქვს საშუალება იმისათვის, რომ იქირაონ ბინა და იცხოვრონ, ამიტომ თვლი რომ აშენონ და იქ იცხოვრონ სტუდენტებმა. მე ვარ ახალქალაქიდან, როდესაც ჩავობარე და ჩამოვედი უნივერსიტეტში, მომიხვდა ისე, რომ აუცილებლად უნდა მექირავებინა და ეს რა თქმა უნდა დიდ თანხებთან არის დაკავშირებული. 100 ლარს ვიხდი მე თვეში და ამას პლუს გარდა ამისა კომუნალურებსაც მე ვიხდი. რა თქმა უნდა, უნდა ჰქონდეს უნივერსიტეტის, ეს უნივერსიტეტის პრიორიტეტიცაა, რომ მას ჰქონდეს საერთო საცხოვრებელი სტუდენტებისთვის. აუცილებლად უნდა ჰქონდეს სტუდენტებს საერთო საცხოვრებელი, იქიდან გამომდინარე, რომ ოჯახების უმეტესობა არის ძალიან გაჭირებული და ისინი გარდა იმისა, რომ იძულებული არიან გადაიხადონ სწავლის გადასახადი, ასევე უწევთ გარე ხარჯების გადახდა, რაც ასევე საცხოვრებელ ხარჯებსაც გულისხმობს და შეიძლება შემთხვევაში ამ სტუდენტები ვერ იკმაყოფილებენ ამ მოთხოვნას. მე ვთვლი, რომ აუცილებელია სტუდენტური საცხოვრებელი, რადგან ბევრი სტუდენტი ჩამოდის სოფლიდან და იმის გამო, რომ სოფელში უნდა წავიდეს დროულად, აცდენენ ლექციებს. ამ ბევრს გვიჭირს სოფლიდან სიარული. პრობლემა ის არის, რომ ყოველდღე თქვენ ლექციაზე ვაგვიანებთ, ზოგჯერ ვაცდენთ კიდეც, მარშრუტკა ან გაფუჭდება ან მანქანა არ მუშაობს და ძალიან ბევრი პრობლემა არის. ლექციების შემდეგ კი შეიძლება ისე მოხდეს, რომ 4-ზე ან 6-ზე ვამთავრებ და ფეხით მიწევს 4-5 კილომეტრის გავლა.